რეალურად როდის დავინახეთ ჩვენ ეს ხელისუფლება როგორც ბოროტება. მე ვერ წარმომიდგენია რომ ერთი წლის წინანდელ ჩემს ჩვეულ ცხოვრებას დაუბრუნდა. მე რეალურად ის ცხოვრება აღარ მაქვს. ანუ 38 წლის ვარ და 37 წელი როგორც ცხოვრობდი, ისე ვეღარ ვცხოვრობ. ქართულსა საკმაოდ მალევე აეხადა ვთქვათ ესე ნიღაბი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. ზუსტად 2013 წლის მაისიდან საზოგადოების დიდმა ნაწილმა უკვე იცოდა რასთან ჰქონდა შეხება. დემონსტრუგას შემთხვევა არის, რაც ძალიან მძიმედ მახსოვს, მისი წერილი ძალიან მძიმედ მახსოვს. ლუკას ირაძის შემთხვევა არის, რომელიც ასევე ძალიან მძიმედ მახსოვს. ბრაზი და ის წუხილი ცხადია რომ არჩევნებამდე მოდის წლებით და წლებით და წლებით ადრე. არ აქვს მნიშვნელობა ღირსებას თბილისში შეეხებიან ხაშურში, ქუთაისში, თელავში თუ სად. ქართველს განსაკუთრებით მაშინ, როდესაც რუსეთს ეხება საქმე, ღირსება ელახება ყოველ ჯერზე. და ბუნებრივია ამგვარი შელახვის გააზრება მოხდა იმ წამსვე, როდესაც გავრილობი თავმჯდომარის სკამში ჩაჯდა. პროტესტი დაიწყო მაშინ, როცა ადამიანები მაღაზიაში შევიდნენ და არაჟანი 2 ლარით გაძვირებული დახვდათ. გაიგეს, რომ კიდევ ერთი ბავშვი გარდაიცვალა კორუფციული სქემების და მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობის გამო და ინფრასტრუქტურის არარსებობის გამო. ეს ყველაფერი წინ უსწროდა, მაგრამ კობახიძის გამოსვლა ალბათ იყო ესე რაღაც მაკონსოლიდირებელი, ესე შეიძლება ითქვა, რაღაც კატალიზატორი გახდა. ხალხი საბოლოო ჯამში მიხვდა, რომ კი, ანუ ეხა თუ არ ავდექით, ნამდვილად ჩვენი გეოპოლიტიკური გეზი სრულიად შეიცვლება. და მერე უკვე მოვლენებიდან გამომდინარე აღმოჩნდა, რომ ეგ კია ევროინტეგრაცია კი არა, საერთოდ საქართველოს კარგავთ. თავს შევაკლავთ და ქვეყანას არ გაგარუსებინებთ. პარლამენტი კი გახადეს კრემლის ფილიალი, მაგრამ რუსთაველის გამზირი არასდროს გახდება წითელი მოედანი. ქართველს არასდროს ერქმევა გრუზინი, რამდენსაც არ უნდა ეცადოთ. მართალია რუსეთი დიდია, რუსეთი გოლიათია, მაგრამ ყველა გოლიათს ყავს თავისი დავითი. რეზო კიკნაძე, საკანი 84. პოლიტპატიმრიდან არც ერთი არ გატყდა და არც ერთმა არ თქვა სასამართლო პროცესზე, რომ თავს დამნაშავედ ცნობს. მუხტს ეხლა რაც აძლევს, არის ეს შეურაცხყოფა ყოველდღიური, რაც მოდის ქართული ოცნებიდან რა. ქართველი ხალხის მიმართ, მათი წარსულის მიმართ. რატომ არ არის დღეს გიორგი ანწუხელიძეს სახლში? ყველა ბავშვი ჭირდება თავისი მშობელის სახლში და არა უაზროდ განწირული ვიღაცის პიარისთვის. ფაქტობრივად, რასაც გვასწავლიდნენ ბავშვობიდან მოყოლებული ჩვენი იდენტობის შესახებ, ბიძინა ივანიშვილი და მისი პარტია ცდილობს ეს ყველაფერი საერთოდ ახლიდან დაწეროს. ყველა ეროვნული გმირი ამ ქვეყნის შეეწირა ყველას გადავხედე. ყველა ეროვნული გმირი შეეწირა ან საბჭოთა, ან რუსეთთან ბრძოლას. აი ხო წარმოგიდგენიათ ამ ქვეყანაში როგორ შეიძლება დიდ ხანს იარსებოს ხელისუფლება, რომლის მთავარი მიზანიც არის
ჩვენი მოწყვეტა ევროპულ ცივილიზაციას. ჩვენ უამრავი ბრძოლა, უამრავი ომი, უამრავი დახვრეტები გვაქვს ხო გავლილი. ისე ადვილად თუ ვუთმობდით ჩვენ ქვეყანას, მაშინ რისთვის იყო ეს ბრძოლა? ვიღაცას რო ეთქვა 10 წლის წინ რომ ამდენ ქალაქში ამდენ ხნიანი პროტესტი იქნებოდა, მას არავინ არ დაიჯერებდა და ჩვენ ბევრმა ადამიანმა შევძელით ერთად გვემუშავა საერთო მიზნისთვის. ახლა რომ გინდოდეს ვეღარ გაჩერდები. ეს პროტესტი სვამ სამკითხვას, სად არის ხალხი და ხალხმა იპოვა საკუთარი ადგილი ამ წინააღმდეგობაში. ადამიანები, როდესაც რეგიონში აპროტესტებენ, ისინი ამით თავიანთი ქალაქის ღირსებას იცავენ. აი ამ ღირსების დაცვა, რომ აი ჩვენც ვარსებობთ, ჩვენც ვცხოვრობთ, აი მარტო თბილისი კი არ ბრძოლობს, მარტო თბილისი კი არ არსებობს, აი ჩვენც აქ ვართ. მტკიცედ დგავართ. მტკიცედ დგავართ ზუგდიდში, დგავართ ბათუმში, დგავართ ქუთაისში, დგავართ თბილისში, თბილისში ორი კერა არის. ამავე დროს გვემატება, ხო ხა ბანი შემოგვემატა, ჭია თუ რა გვაქვს, ანუ ისრდება პროტესტი. თან თითქოს აი რაღაცა მივდივართ და გზა გვემატება ქალაქებიც, გვემატება სათქმელებიც. ის რომ 700,000 ადამიანი ყავს სოციალურად დაუცველი, ამაზე პასუხი არავის არ აქვს. ის რომ ყოველი მეოთხე მეხუთე ბავშვი სოციალურ შემწეობას იღებს, აბსოლუტურ სიღარიბეში ცხოვრობს და მათი აკადემიური მოსწრება არის სამარცხვინო, ამაზე პასუხი არ არის და ზუსტად ამ შინაარსებზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, თუ გვინდა რომ რაღაცა დიდი ერთიანობა შეიკრას და თუ ჩვენ დავრჩებით რაღაცა ლოზუნგების ამარა და ვიტყვით რომ პირობითად ევროპა გვინდა, ამერიკა გვინდა და რუსეთი არ გვინდა, მაშინ ეს ვერ პოვებს გამოხმაურებას საზოგადოებაში და საზოგადოებაც თავის თავს ვერ დაინახავს. როგორც ეს შუქი მოვიდა, ისე მოვიდეს დემოკრატია ჩვენს ქვეყანაში. სოფლებში არ ჯერათ ჩამოსული პოლიტიკოსები, სოფლებში ჯერათ ერთადერთი მანქანის, რომელიც ჩამოდის ქალაქიდან. სასტრაფოს მანქანაა ეგ, არც ბანკის მანქანის არ ჯერათ, არც პოლიტიკოსების მანქანების არ ჯერათ. ეხლა დღესდღეობით ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პროტესტი. ხალხი, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ საჭირო არის რესურსების ნაციონალიზაცია, ხალხი, რომელიც საუბრობს განათლებაში საჭირო რეფორმებზე, ხალხი, რომელიც საუბრობს რაღაცა სასკოლო კვებაზე, ხალხი, რომელიც საუბრობს ბანკები როგორ გვაყაჩაღებენ და არ ცვალენ ყოველდღიურად. ჩვენ ხედავთ რომ რეგიონებში ეს წინააღმდეგობა მიდის, ხო? თქვათ ეს იქნება ბალდარში, სულორში, რიონის ხეობა იქნება ეს ჭიათურა და სხვა, ხო? და ხედავთ რომ უკვე ამ ხანძარს ქართული ოცნება ვეღარ აქრობს. იმდენად რთული პერიოდი გადავლახეთ, იმდენად ღირსეულად, რომ ახლა უკვე დრო არის სწორედაც ინდივიდუალური ინიციატივების შესრულების. ყველა ადამიანმა უნდა იფიქროს თავის სადარბაზოში, თავის ლიფტში, თავის უბანში, თავის უბნის მაღაზიასთან, აფთიაქთან, ტბასთან, როგორ შეუძლია ამ საჯარო ადგილებში, სადაც ისეთი ადამიანები, რომელმაც შეიძლება რუსთაველზე 2-3 თვე მართლა არ გაიარონ და მე ვიცნობ ეს ადამიანებს, რომელსაც უბრალოდ არ უწევთ იქ მოხვედრა, როგორ შეიძლება გაიგონ სიმართლე. მე სწორედ მაგან მიბიძგა მაგალითად, რომ მეტროში ბანერებით ჩავსულიყავი, იმიტომ რომ იქ ადამიანები არიან ყველა უბნიდან, ყველა ასაკის, ყველა პროფესიის. იქ ჩატანა ნამდვილი ამბების მიუჩნიე მნიშვნელოვნად და მაგას დღემდე ვაკეთებ. ჩემი პროტესტის სარჩული, ესე ვთქვათ, იყო უფრო ზრუნვა და არა ბრაზი. ხო და გავხსენი, ესე ვთქვათ, რუსთაველის აქციის ფილიალი ზაჰესში. პერიფერიას, ან თბილისისთვის პერიფერიას მივეცე საშუალება, რომ იქ არსებული ბრაზი და უკმაყოფილება გამოეხატა ჩემთან მოსვლით და ეგრეც მოხდა.
იმის გამო რომ იქ იყო სიმშვიდე სიწყნარე, ადამიანებს არ ეშინოდათ იქ მოსვლა, აბსოლუტურად ყველა მოდიოდა ასაკოვანი, პარტიის მომხრე, მოწინააღმდეგე, ოპოზიციურად განწყობილი და შემთხვევით აი პროტესტების ფორმაზე საუბრისას მნიშვნელოვანია მაგას გაუსვა ხაზი, რომ უნდა შეიქმნას ისეთი გარემო და სივრცე, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეიძლება რომ მოვიდეს. გამარჯვება ხალხია! სამართლებაშია! ეს მარში, შეძახილები თავიდან არ იყო, ხო? ეხლა საზოგადოებრივმა უწყებელთან 30 ნოემბერს დაიწყო პროტესტი და ფაქტობრივად ერთი თვის თავზე დაიწყეთ ესეთი აქტიური და უფრო საინტერესო მარშრუტები და შინაარსი შეიძინა, ამა ხო პოლიტიკური დატვირთვა შეიძინა. რო არა ეს პროტესტები, მაშინ შესაძლებელია რომ საერთოდ ჩაქრეს წინააღმდეგობა და მრავალი წლით ასე ვთქვათ ჩვენ ვეღარ ვნახოთ ვთქვათ წინააღმდეგობის კვალი საქართველოში. გამაძლიერებელი იყო პირველი თვე პროტესტის, როცა ვხედავდით, რომ ჩვენ შეგვიძლია არქებით შევეჯახოთ ამ რეჟიმს. კოცებს თავარი დისკომფორტი რაც აქვთ ისა რომ ჩემი აზრით საჯარო ადგილებს კარგავენ. ეგ პირველად დავინახე, როცა ნაძვის ხევერა ანთეს რუსთაველზე. მაგ მომენტში რაღაცა ძალიან დიდი გამარჯვების განცდა ვიგრძენი თელს ხელში, იმიტომ რომ მეთქი რა ხდება რა, რაღაც ეგეთი რაღაცის მომსწრე იქამდე არ ვიყავი. და ეხლა იგივე ხდება უკვე აი 9 აპრილის მემორიალთან აქცია რაც იყო მანდაც ვერ მოვიდნენ ნელ-ნელა ყველა საჯარო სივრცეს დაკარგავენ და მოუწევთ რაღაცა თავიანთ პატარ-პატარა მიკრო საზოგადოებებში ცხოვრება მხოლოდ. რა ვიცი, ქუჩაში ვერ დადიან. ძალიან მნიშვნელოვანი არის იმაზე საუბარი, რა მიღწევები აქვს პროტესტს და სინამდვილეში რამდენ რამეს მივაღწიეთ. ქართული ოცნება არის საერთაშორისო იზოლაციის და წნეხის ქვეშ, რაც ამ პროტესტის დამსახურება არის ცალსახად. ლეგიტიმაცია მათ არ გააჩნიათ. არც საზღვარგარეთ, არც შიგნით. სანქციის საკითხი და სავიზო შეზღუდვების საკითხი ნაჯახივით არის მათ თავზე ჩამოკიდებული და არ იციან როდის ჩამოვარდება. ის ვერ მართავს პრაქტიკულად ქვეყანას და წინააღმდეგობასაც ვერ აქრობს ვერანაირად, როგორი კანონიც არ უნდა მიიღოს. მათი სოციალური სტატუსი გაიბზარა და ვეღარ ატანენ აი ამ ძალაუფლებაში ყოფნის თუ მის მხარეს ყოფნის სიტკბოებას გემოს. ეს არ ხდებოდა წინა არჩევნებთან დაკავშირებით. მე არ მახსოვს შემხედროდა ქართული ოცნების ამომრჩეველი, რომელიც თავს ჩაქინდრავდა სირცხვილისგან და მორიდებისგან. მე ასეთი რამ არ მახსენდება, ეს პირველად მოხდა. თითქოს თავიდან ადამიანს უფრო უმარტივდებოდა იმაზე ფიქრი, რომ აი გამიჯნული იყო ანუ ქართული ოცნების პოლიტიკას და ეთქვა რომ ანუ მე არ მეხება, მე ხო არ ვაკეთებ ამას და ალბათ ახლა ესე საჭირო არის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. მაგრამ რაც დრო გადის, აი ეს რაციონალიზაცია მით უფრო რთულდება. მე მახსოვს რაღაცნაირად მოდასავით იყო ტერმინი აპოლიტიკური ვარ და დღეს უკვე უხერხულია აპოლიტიკური რო ვარ. პრობლემა რომ სადღაც აღიარო და თქვა საერთო სანაცნობო წრეში, რაღაც ოჯახის შეკრებაზე, ქორწილში, რაღაც ქელეხში ნათლობაზე რომ შენ ჯერ კიდე ამ რეჟიმის ერთ-ერთი მხარდამჭერი ხარ აქტიური, ანუ ძალიან პატარა საზოგადოება ვარ და ძალიან დიდი ხანია ვერ გაგრძელდება. 28 ნოემბერი არ დამდგარა მხოლოდ ხელისუფლების მიმართ ოპოზიციურად განწყობილი ადამიანებისთვის. 28 ნოემბერი დადგა სრულიად საქართველოსთვის, ხომასია. ამიტომ დადგა ამ ადამიანებისთვისაც და მათ დაიწყეს გააზრება, აღარ მივდივართ ევროპაში. მნიშვნელოვანია მათთვის საქართველოს კურსი არის მნიშვნელოვანი. ყველა ერთმანეთს ვიცნობთ, გამოდის რომ უკვე ყველა სახშია ეს რეჟიმი შემოსული. ჩვენ კი ვამბობდით რომ აი დაელოდეთ თქვენამდეც მოვლენ. მოვიდნენ უკვე.
თავარი მონაპოვარი ასევე რაც არის, რომ თვითონ ხალხი წარმართავს ამ პროცესს. ახალი რაღაცა საპროტესტო კერები და ახალი ჯგუფები იქნება. კვლევამ, რომელსაც ჩვენ ვატარებდით იანვრის თვეში, ფაქტობრივად მოგვცა მოდელი და გვიჩვენა ბუნება მთლიანად ამ პროტესტის. ძალიან ბევრს აქვს ეს დაბნეულობა, რომ ნეტა კიდევ რამდენი დაგვრჩა და სადა ვართ ახლა. ოპტიმიზმის ყველაზე დიდი მიზეზი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის პროტესტის უწყვეტობა და ხალხის რაოდენობა. გავედი, ბევრი ხალხი დავინახე და კარგ ხასიათზე დავდექი და იმედი მომეცა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავი აქცია, როცა ტარდება, როგორც იყო მაგალითად ხორუმის დღე თუ გაფიცვის დღე. საერთაშორისო ზეწოლას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ასევე იყო გზის გადაკეტვა დასახელებული, სხვა ქვეყნების დადებითი მაგალითები, როგორც იყო მაგალითად სერბეთი განსაკუთრებით. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე დიდი საფუძველი პესიმიზმის არის ხალხის მცირე რაოდენობა. სტრატეგიის და გეგმის არარსებობა ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი პესიმიზმის. გამარჯვება გარდაუვალია ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ ახლა ყველაზე მეტად რაც გვაწუხებს უკვე დროის ფაქტორია, ხო, აი როდის კიდევ რამდენი დღე უნდა ვიდგეთ, იმდენი რამდენი საჭირო გახდება. ეს რწმენა არ შესუსტებულა, შეიძლება ეს იყოს დაღლა, შეიძლება ეს იყოს ერთგვარი პაუზა, მაგრამ აი ეს პერიოდი ნამდვილად იყო გამორჩეული იმ მხრივ, რომ თქორად საფუძველი ჩაუყარა იმ გააზრებას, თუ რისთვის გამოვიდა ამდენი ადამიანი გარეთ და რა არის მიზანი. და ეს იყო სავსე ესეთი ღირებულებებით, ფასეულობებით, ქვეყნის მომავლის გააზრებით. ეს არ იყო ესეთი ხვალ და ზეგ რასურს პროტესტში მონაწილეებს, არამედ გაჯერებული იყო კვლევის მონაწილეების ხედვა მომავალი საქართველოს ხედვით. რაზის და იმედის მონაცვლეობა არის ყოველი დღე. როგორ უნდა დაგავიწყდეს ეს დარბევები, ის მასობრივი ძალადობა, ხო და როგორ უნდა გააგრძელოს შენი ცხოვრება, როცა ამდენი რეჟიმის მსხვერპლი რეჟიმის პატიმარიზის ციხეში, ხო? ანუ რა ვიცი, მე მგონია რომ ეს ხალხი ჩვენთვის ზის, მათ შორის ჩვენთვისაც, ჩვენი ქვეყნისთვის ზის ციხეში და მე ჩემ თავში უფლებას ვეღარ ვხედავ, რომ აღარ გამოვიდე აქციაზე. არ გაჩერდება ხალხის წინარე! რო ამბობენ რომ აი არ დაიღალე, რა ვიცი, რატო დადიხარ ამდენი ხანი, ხო? ანუ სხვანაირად მე ვერ წარმომიდგენია. ჩვენ ჯერ კიდევ უამრავი ადამიანი ყავს დასარწმუნებელი, არა იმაში რომ რეჟიმი რუსულია, ამაში იმაზე მეტი ადამიანია დღეს უკვე დარწმუნებული, ვიდრე ჩვენ გონია. ჩვენ უნდა დავარწმუნოთ, რომ მათ გარკვეული უსაფრთხოების გარანტიები აქვთ, რომ ისინი არ არიან მარტო, რომ ისინი ამ პროცესის მონაწილეები არიან და არა რაღაც აუთსაიდერები და რაღაც მაყურებლები. და რაც უფრო მოვძლიერდებით, მით უფრო მეტ გარანტიას მიცემთ ადამიანებს, რომ მათ დავიცავთ. და რომ მათ ვერ მისწვდება ეს რეჟიმი, როგორც ჩვენ მოგვწვდა და რომ ჩვენ ვიდგებით ჯერ კიდევ თუ საჭიროა წინა ფლანგზე და აუცილებლად ყველას ველოდებით აქ. რაღაც მომენტში იფეთქებს ეს წინააღმდეგობა და წალეკავს აბსოლუტურად ყველაფერს, რაც წინ აღუდგება მას. დარწმუნებული ვარ, რომ ეს თვითონ ქართულმა ოცნებამაც იცის და ყველანაირად თქვა დროს წელავს და ძალიან მალე ამას მივახცევს.